შედილ სანდბერგი, დაბადების თარიღი 1969 წლის 28 აგვისტო, დაბადების ადგილი ვაშინგტონი, ფეისბუქის დირექტორთა საბჭოს წევრი. შერილ კარა სანდბერგი, ფეისბუქის დირექტორთა საბჭოს ერთადერთი წევრი ქალბატონია. ის ამ თანამდებობას 2008 წლიდან იკავებს. მანამდე კი სანდბერგი Google-ის საერთაშორისო ვებგაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. ამ ქალბატონის წლიური შემოსავალი 30 მილიონ დოლარს აჭარბებს. შერილ კარა სანდბერგი 1969 წლის 28 აგვისტოს ვაშინგტონში დაიბადა. დაწყებითი განათლება მაიამიში ადელის სახელობის სკოლაში მიიღო. შერილი საუკეთესო მოსწავლე ყოფილა. უფროს კლასებში აერობიკითაც იყო გატაცებული. 1991 წელს სანდბერგმა ჰარვარდის უნივერსიტეტის ეკონომიკის ფაკულტეტის წარმატებით დაამთავრა. ჰარვარდში სწავლის პერიოდში პროფესორმა ლარი სამერსმა გოგონა ასისტენტად დაიყვანა და 2 წლის განმავლობაში სანდბერგი მსოფლიო ბანკში HIV ინფექციის წინააღმდეგ ბრძოლისა და ინდოეთის ჯანდაცვის პროექტებზე მუშაობდა. 1996 წლიდან 2001 წლამდე კი ამერიკის ფინანსთა სამინისტროში მაღალ თანამდებობას იკავებდა. შერილ კარა სანდბერგი კომპანიების Walt Disney-სა და Starbucks-ის დირექტორთა საბჭოს წევრიც არის. მისი მეუღლე კი დევიდ გოლბერგი კომპანია Survey Monkey-ის დირექტორთა საბჭოს წევრია. 2007 წლიდან დღემდე შერილ კარა სანდბერგი სხვადასხვა გავლენიანი ჟურნალის ძლიერ ქალბატონთა რეიტინგში წამყვან პოზიციებს ართმევს. ჟურნალმა Forbes-მა ტრადიციას არც წელს უღალატა და ის 2013 წლის გავლენიან ქალბატონთა ათეულში მე-6 პოზიციაზე გაიყვანა. ჰილარი კლინტონი, დაბადების თარიღი 1947 წლის 29 ოქტომბერი, დაბადების ადგილი ჩიკაგო, ამერიკელი დიპლომატი. Forbes-ის ძლევა მოსულ ქალბატონთა რეიტინგის მეხუთე პოზიციას კი ამერიკელი დიპლომატი და შტატების უკვე ყოფილი სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი იკავებს. სხვადასხვა 2012 წელს ამავე რეიტინგში იგი პირველ ადგილს იკავებდა. კლინტონმა 1973 წელს იელის იურიდიული სკოლა დაამთავრა. 1975 წელს კი არკანზასში გადავიდა საცხოვრებლად, სადაც ცოლად ბილ კლინტონს გაჰყვა. მაშინ ქალბატონმა კლინტონმა კონგრესის იურიდიულ კონსულტანტად დაიწყო მუშაობა. 1979 წელს როუზის საადვოკატო ფირმაში პირველი ქალი პარტნიორი გახდა. 1984-1991 წლებში კი ის ყველაზე გავლენიან იურისტთა სიაშიც მოხვდა. ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედის სამპლუაში ჰილარი მნიშვნელოვან როლს ასრულებდა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. 1997 წელს სწორედ ჰილარი კლინტონის დახმარებით დაფუძნდა ბავშვთა ჯანმრთელობის დაზღვევის სახელმწიფო პროგრამა და შულად აყვანის და უსაფრთხო ოჯახის აქტი. თუმცა ამერიკის პირველი ლედის სტატუსი კლინტონს საკმაოდ ძვირად დაუშვა. უნაკლო კარიერისა და ოჯახის მქონე ქალბატონის პირადი ცხოვრება ამერიკისა და მთელი მსოფლიოს განხილვის საგანი გახდა. 1998 წელს მისი მეუღლე ამერიკის 42 პრეზიდენტი ბილ კლინტონი სკანდალში გაეხვია. ის მონიკა ლევინსკისთან ინტიმურ ურთიერთობაში ამხილეს. მაშინ საქმე სასამართლომდეც მივიდა, თუმცა თავად ჰილარი ამ ყველაფერს თითქმის ურეაქციოდ ხვდებოდა. არაკეთებდა მწვავე განცხადებებს, როგორც მაშინდელი პრესა წერდა. მან ღალატიც კი ხირსეულად გადაიტანა. ეს სკანდალი 2001 წელს პრეზიდენტის იმპიჩმენტით დასრულდა. წელს დემოკრატიული პარტიის წევრი ჰილარი კლინტონი ნიუ-იორკში გადავიდა, სადაც სენატის წევრადაც აირჩიეს. ის ამ ქალაქიდან პირველი სენატორი ქალი გახდა. თავიდან ჰილარი მხარს უჭერდა ჯორჯ ბუშის საგარეო პოლიტიკას, რაც ერაყის ომის რეზოლუციაზე თანხმობასაც გულისხმობდა. თუმცა მოგვიანებით სწორედ ერაყში განვითარებული მოვლენების გამო კლინტონი ბუშის ადმინისტრაციას განუდგა. 2006 წელს კი იგი სენატში ხელახლა აირჩიეს. ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ჰილარი კლინტონი პირველი ქალბატონია, ვისაც ქვეყნის პრეზიდენტად არჩევის დიდი შანსი ჰქონდა და აქვს კიდეც. 2007 წლის გამოკითხვებში ჰილარი ლიდერობდა, მაგრამ 2008 წლის საპრეზიდენტო პრაიმერში ქალბატონი კლინტონი ბარაკ ობამამ დაამარცხა. მიუხედავად ამისა, ობამას ადმინისტრაციაში იგი სახელმწიფო მდივნის თანამდებობას იკავებდა. მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში ამერიკის ყოფილი პირველი ლედი და ექს სახელმწიფო მდივანი შესაძლოა მარათონში ისევ ჩაებას. მიშელ ობამა, დაბადების თარიღი 1964 წლის 17 იანვარი, დაბადების ადგილი ჩიკაგო, ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედი. ის ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში პირველი აფროამერიკელი წარმოშობის პირველი ლედია. მას ასე, ფორბსის გავლენიან ქალბატონთა ათეულში მეოთხე პოზიციას ამერიკის 42 პრეზიდენტის მეუღლე, მიშელ ობამა იკავებს. საშუალო სკოლის დასრულების შემდეგ განათლება პრინსტონის უნივერსიტეტსა და ჰარვარდის იურიდიულ სკოლაში მიიღო. ამერიკის მომავალი პრეზიდენტი მიშელმა ჩიკაგოს იურიდიულ კომპანიაში სიდლი ოსტინში მუშაობისას გაიცნო. როგორც ამბობენ, ობამასა და მიშელს განსაკუთრებული სიყვარულის ისტორია ჰქონდათ. მათ დღემდე ისევე უყვართ, როგორც პირველი პაემანისტრო.
დროს. ამერიკულმა პრესამ მიშელ ობამას ჟაკლინ კენედისაც შეადარა. ერთი შეხედვით ცივი ქალბატონია, თუმცა საკუთარ ინტელექტს ყოველთვის ხიად წარმოაჩენს. არის ღუდება და ამიტომ არაფრით არ გავს სხვა მაღალჩინოსნების მეორე ნახევრებს. ყველაზე დიდი გატაცებით მეუღლესა და ქალიშვილებზე, მალიასა და საშაზე საუბრობს. უბრალოების გამო მიშელ ობამა საკმაოდ პოპულარული გახდა ელექტორატსა და მედიაში. სხვა პირველი ქალბატონებისგან განსხვავებით, პრესესთან ურთიერთობაზე უარს არ ამბობს. ექსპერტების აზრით, მიშელ ობამა ნამდვილი ზედამხედველია, ყველაფერი იცის და ყველაფერს აკონტროლებს. ის ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ საყოველ ქალს გულები დაუწეროს და ამერიკელ ხალხს დაუმტკიცოს, რომ ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან. ალბათ ამიტომაც მიშელი თავისი ოჯახური ცხოვრების დეტალებზე ღიად ლაპარაკობს. მაგალითად, ყვება იმას, თუ როგორი სუნი აქვს სხეულზე მის საყვარელ მეუღლე ბარაკს და როგორ უკითხავს შვილებს ჰარი პოტერს. მიშელ ობამას მოდის კრიტიკოსები საკმაოდ გემოვნებიან ქალბატონად თვლიან. მიუხედავად იმისა, რომ ის ძვირადღირებულ ბრენდებს არ აღიარებს, ყოველთვის დახვეწილი და გემოვნებიანი. როგორც თავად მიშელი ამბობს, ის ერთნაირად კარგად გრძნობს თავს H&M-ისა და შანელის კავებში. ისთვის მთავარია სამოსი კომფორტული და მოხერხებული იყოს. I was born ready.